დღეს სამშენებლო კომპანიები სერიოზული გამოწვევის წინაშე დგანან. კარგი პროექტი აღარ არის გაყიდვების გარანტია, ხოლო მშენებლობის ხარისხი და კარგი ლოკაცია აღარ ტმარა. გაყიდვებისთვის აუცილებელია სწორი კომუნიკაცია, მარკეტინგის გამართული არქიტექტურა და მიზნობრივი სტრატეგია. პრობლემები, რომელსაც ვხედავთ ყოველდღე: სტანდარტული რეკლამები, რომელიც ვეღარ იქცევს ყურადღებას და განმეორებადი გზავნილები, რომელსაც ყველა იყენებს, გაყიდვების გუნდის არასაკმარისი კვალიფიკაცია, სწორ მომხმარებელზე გასვლის შეუძლებლობა, მარკეტინგის ბიუჯეტის არასწორი განაწილება, ლიდების დაბალი კონვერსია და გაყიდვების გრძელი ციკლი. ჩვენ უზრუნველყოფთ მარკეტინგის და გაყიდვების სრული სპექტრის მომსახურებას და ვქმნით გაყიდვებზე ორიენტირებულ მარკეტინგულ სტრატეგიებს, რომელიც რეალურად გაზრდის პოტენციური მომხმარებლის ინტერესს და დააჩქარებს გადაწყვეტილების მიღების პროცესს. ჩვენ ვიკვლევთ მომხმარებლის ქცევას, ვქმნით მძლავრ ვიზუალურ კომუნიკაციას, ვმართავთ გაყიდვების სრულ პროცესს პირველი კონტაქტიდან ხელშეკრულებამდე, ვზომავთ შედეგებს და ყოველდღიურად ვაუმჯობესებთ სტრატეგიას. როდესაც სწორ გუნდთან მუშაობ, შედეგი არ იგვიანებს. კონსულტაციისთვის დაგვიკავშირდით დღესვე.